საქართველოს დელეგაცია პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილის თამარ ჩუგოშვილის ხელმძღვანელობით ამერიკის შეერთებულ შტატებში გაეროს ქალთა სტატუსის განსაზღვრელი კომისიის 62-ე სესიაზე გაემგზავრება. კანადის პრემიერ-მინისტრმა ჯასტინ ტრუდომ ქვეყნის ფედერალური პოლიციის ხელმძღვანელად ქალი პირველად დანიშნა. დეტალები ნარატივით. YouTube სოლისტმა ბონომ მის მიერ დაფუძნებულ საქველმოქმედო ორგანიზაციაში One მომხდარი სექსუალური შევიწროებისა და ჩაგვრის გამო საჯარო ბოდიში მოიხადა. მორიგი აქტუალური თემებისთვის 12 მარტს ვემზადებით, ორშაბათია დღეს მზადვართ ყველა მნიშვნელოვანი საკითხის განსახილველად. ნახოთ დღევანდელი გადაცემის სტუმრების ჩამონათვალი და საქართველოში განვითარებული მოვლენებით გავხსნათ ორშაბათი. ნარატივი გრძელდება და მორიგი სამუშაო კვირა იწყება. ქალების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით კვლევა ჩატარდა, რომლის ფარგლებშიც 9000 ქალი გამოიკითხა. კვლევის შედეგებზე გადაცემაში ვსაუბრობთ. სტუმრად გადაცემაში ნანა კირტაძე და ჭაბაშვილი, მერაკი აუთფიტსის დამფუძნებლები, მარიამ მაჩაიძე მევიოლინე ჯულიარდის სკოლიდან, ქეთევან ტიღაშვილი ჰობოისტი და ნინო ჭელიძე, განათლების საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელი სტუმრად ორშაბათის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. როგორც უკვე გადაცემის საწყისში აღვნიშნეთ, საქართველოს დელეგაცია პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილის თამარ ჩუგოშვილის ხელმძღვანელობით ამერიკის შეერთებულ შტატებში გაეროს ქალთა სტატუსის განსაზღვრელი კომისიის 62-ე სესიაზე გაემგზავრება. ამის შესახებ ინფორმაციას საქართველოს პარლამენტი ავრცელებს. საქართველოს დელეგაციის შემადგენლობაში ასევე არიან პარლამენტის წევრები ელენე ხოშტარია და დიმიტრი ცკიტიშვილი, მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა სამდივნოს ხელმძღვანელი ნატალია ჯალიაშვილი, სახალხო დამცველის მოადგილე ეკატერინე სხილაძე და კატო მიქელაძის პრემიის 2017 წლის ლაურეატი ქალთა უფლებათა აქტივისტი გურიიდან ქეთევან ხიდაშელი. სესიის ფარგლებში UNDP საქართველოს და გაეროსთან საქართველოს მუდმივი წარმომადგენლობა მასპინძლობენ პარალელურ ღონისძიებას, სოფლად მცხოვრები ქალებისა და გოგონების გაძლიერება მათთვის გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობების გაზრდის გზით. თამარ ჩუგოშვილი სიტყვით მიმართავს სესიის მონაწილეებს გენერალური დისკუსიის ფარგლებში და მისი გამოსვლა შეეხება იმ პოზიტიურ ცვლილებებს, რომელიც ხორციელდება საქართველოში ადგილობრივ დონეზე ქალების გასაძლიერებლად, ისევე როგორც გამოწვევებს, რომელიც ხელს უშლის ქალებს საკუთარი პოტენციალის რეალიზებაში. საქართველოს დელეგაცია ნიუ-იორკში ორ მხრივ შეხვედრებსაც გამართავს. გაეროს ქალთა სტატუსის განსაზღვრელი კომისია, რომელიც 1956 წელს შეიქმნა, გლობალური მთავრობათა შორისი ორგანოა და ხელს უწყობს გენდერულ თანასწორობას და ქალების გაძლიერებას. ბოლო პერიოდში ყველა ხედავთ, რომ ქართული ღვინის შესახებ მსოფლიო მედია საუბრობს. ამერიკის არქეოლოგიის ინსტიტუტმა ქართული ღვინის ანტიკური ნაშთები მსოფლიოს 10 მნიშვნელოვან აღმოჩენაში შეიყვანა ქიმიური კვლევების თანახმად. ადრე ნეოლითურ ჭურჭელში, რომელიც საქართველოში 2017 წელს აღმოაჩინეს, ღვინო ინახებოდა. ამ კვლევებმა ასევე აჩვენა, რომ ევრაზიული ყურძენი პირველად ამ რეგიონში იყო გამოყენებული ქრისტეს შობამდე დაახლოებით 6000 წლით ადრე. ასე რომ უახლესი აღმოჩენების თანახმად მსოფლიოს ყველა ღვინო ქართული ღვინის საფუძველზე არის დამზადებული. სასიხარულოა ის ფაქტიც, რომ ქართული ღვინო გინესის რეკორდებში შევიდა, როგორც უძველესი ღვინო. წინა რეკორდი კი ირანულ ღვინოს ეკუთვნოდა, სხვათა შორის, რომლის ნაშთებიც ზაგრების მთებში აღმოაჩინეს, მაგრამ ის ქართულთან შედარებით დაახლოებით 600 წლით ახალი იყო. ამ ამბავმა მსოფლიო მოიცვეს, სიახლე მათ შორის BBC, Time, The Guardian and New York Times-მაც გააშუქეს და ჩვენ არ გამოგჩენია ცხადია თვალთა ხედვიდან. დემნა გვასალია ამასობაში თავისი პოსტმოდერნისტული ეპატაჟებით მსოფლიო მასშტაბით გახდა ცნობილი, მასზე საუბრობენ მოდისა და დიზაინის სხვადასხვა სფეროებში, სოციალურ ქსელებში, ტელევიზიებში, ჰოლივუდში და ჩამონათვალი ვრცელია. ერთ მხრივ დემნა გვასალია იმითაა ცნობილი, რომ მისი პროდუქციის ღირებულება მის ვიზუალზე ბევრად აღმატებულია, თუმცა ცხადია, რომ დიზაინის საიდუმლო სწორედ ამაშია. ცოტა ხნის წინ ბაზარზე გამოჩნდა დემნა გვასალიას დაფუძნებული ბრენდის სვეტმენცის გაზაფხულის ზაფხულის 2018 წლის კოლექცია, სადაც ყურადღება მიიპყრო მისმა კლასიკურმა შავი ტყავის ფეხსაცმელმა, რომელსაც ერთი ნიუანსი აქვს დამატებული, იგი ჩაკეცილია, ამ ფეხსაცმლის ფასი $1390 გახლავთ. მისი ჩაცმა როგორც ჩაკეცილი ფორმით, ისე ტრადიციულადაც შეიძლება. და მორიგი მნიშვნელოვანი ინფორმაცია ქალების ნარატივის არეალში, ქალების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით კვლევა ჩატარდა, რომლის ფარგლებშიც 9000 ქალი გამოიკითხა და დადგინდა, თუ რომელი ქვეყნებია ქალებისთვის საცხოვრებლად ყველაზე მიმზიდველი. საუკეთესო ქვეყნები ისეთი მაჩვენებლების მიხედვით გამოვლინდა, როგორებიცაა ადამიანის უფლებები, გენდერული თანასწორობა, შემოსავლების რაოდენობა, განვითარებისა და უსაფრთხოების ხარისხი. მთლიანობაში 21 საუკეთესო ქვეყანა გამოიკვეთა, სადაც ქალებისთვის ყველაზე ხელსაყრელია ცხოვრება. ამ კუთხით ლიდერი ქვეყნები ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში.
ქვეყანა, რომელიც ყველაზე მეტად ქალების აქტიური პოლიტიკური თუ საზოგადოებრივი ცხოვრებით გამოირჩევა დანიაა. ამ სახელმწიფომ ლიდერის პოზიცია გენდერული თანასწორობით და ჯანდაცვის გამართული სისტემით მოიპოვა. დანიის მოქალაქეებს არ ეშინიათ დაავადნენ დაბინძურებული გარემოს გამო. რადგან ამ ქვეყანაში ადამიანები ძირითადად ველოსიპედით გადაადგილდებიან და მანქანების ნაკლებობის ხარჯზე ჰაერი სუფთაა. ეს კი დადებითად მოქმედებს მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. ერთი პოზიციით დანიას წინაწლების ლიდერი ქვეყანას შვედეთი ჩამორჩება. ქვეყნის მაღალი თანამდებობის პირების 25% ქალია. გარდა ამისა, სტუდენტების თითქმის 60% მდედრობითი სქესისაა. ამ სახელმწიფოში ქალები პოლიტიკაში აქტიურად არიან ჩართულები. ქვეყნის დეპუტატთა თითქმის ნახევარს კი ქალები შეადგენენ. მესამე პოზიცია სკანდინავიური ქვეყანა ნორვეგია იკავებს, სადაც დიდ ყურადღებას გენდერულ თანასწორობას უთმობენ. ნორვეგიის მთავრობაში კი საპასუხისმგებლო პოზიციების ნახევარზე მეტი ქალებს უკავიათ. ქალებს შეუძლიათ 35 კვირიანი დეკრეტული შვებულებაც აიღონ, რომელიც სრულად ანაზღაურებადია. მათ ასევე შეუძლიათ ისარგებლონ 45 კვირიანი დეკრეტული შვებულებითაც, თუმცა ამ შემთხვევაში ისინი ხელფასის 80%-ს მიიღებენ. ნიდერლანდებმა კი ერთ-ერთმა პირველმა მიაღწია გენდერულ თანასწორობას ისეთ სფეროებში, როგორებიცაა ჯანდაცვა, განათლება, ეკონომიკა და პოლიტიკა. დასაქმების კუთხით სხვადასხვა სფეროში სქესობრივი უთანასწორობის შემცირების მიზნით ქალებს სამსახურში აყვანის დროს უპირატესობა ენიჭებათ. ფინეთში კი ქალები თანაბრად მოღვაწეობენ როგორც პარლამენტში, ასევე სახელმწიფო და კერძო კომპანიებში. ამ ქვეყანაზე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქალებისთვის შესაფერისი პირობების შექმნაზე ნამდვილად ზრუნავს. სამუშაო ადგილებზე ქალებისა და მამაკაცების ხელფასები პრაქტიკულად არ განსხვავდება. ქალებს შეუძლიათ ქალები მოქმედებენ და ქალები ცვლიან. რეიტინგში კიდევ ისეთი ქვეყნები მოხვდა, როგორებიცაა კანადა, შვეიცარია, ავსტრალია და ახალი ზელანდია. კვლევა მთლიანობაში 21 ქვეყანა გამოყო, სადაც ქალებს თავიანთი შესაძლებლობების გამოვლენა ყველაზე მეტად შეუძლიათ. დიდი მადლობა ანუკას არაჩვეულებრივად მამოტივირებელი სიუჟეტისთვის და ბიზნეს ადმინისტრირები და ფინანსისტი გოგონების ინტერესი ტანსაცმლის დიზაინის მიმართ გადატვირთულ სამუშაო რეჟიმში დაგეგმილი ბიზნეს სტრატეგია და ასევე რა თქმა უნდა კრეატივის მოზღვავება მომხმარებლის სასიხარულოდ. ინტერნეტ გაყიდვებიდან დაწყებული საქმე უკვე მაღაზიაში ინაცვლებს და მოდის ტენდენციებს ყვარნახობს. მერაკი აუთფიტსის დამფუძნებლები ნანა კირტაძე და ანი ჭაბაშვილი სტუმრად სტუდიაში მამოტივირებელი ნარატივით ასევე. უღრმესი მადლობა გოგონებო მებრძანებისთვის. მადლობა თქვენ არაჩვეულებრივი აურისთვის რომელიც მოგვიტანეთ უკვე სტუდიაში და დარწმუნებულია მთელი დიალოგის განმავლობაში გაყვება. ნანა, აუდიტორულ კომპანიაში დაწყებული ნაცნობობა გადაიქცა უკვე ერთი ვიდეის გარშემო, დავარქვათ ასე, გაერთიანებით, ერთობლივ წარმატებად. თამამად შეგვიძლია უკვე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ ბრენდი ძალიან პატარაა ჯერ. როგორი იყო იდეების თანხვედრა, როდის დაიწყეთ ფიქრი სწორედ ერთობლივ ბიზნესზე? მოგესალმებით. ჩვენ ერთმანეთი გავიცანით სამსახურში, აუდიტორულ კომპანიაში მუშაობდით ორივე. დავმეგობრდით და მე გაჩნდა იდეა. თავიდან ანის დაებადა ეგ იდეა, მეც მინდოდა რომ ჩემი რაღაც გამეკეთებინა, თუმცა ეს ერთობლივად არ ვფიქრობდით. ანიმ როცა გამიზიარა თავის იდეები, ძალიან მომეწონა
და რავი, ესე შევთანხმდით. იდეების თანხმდრა მოხდა, კარგად გაიარეთ სტრატეგიაც. კი, და სპონტანურად მოხდა სხვათა შორის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ბევრი არ გვიფიქრია მაგაზე, ეს თქვით რომ გავაკეთოთ, თქო, გადავწყვიტეთ და მე უცებ რაღაცნაირად. მართალი, აბსოლუტურად გეთანხმებით, როგორც კი მიიღებ გადაწყვეტილებას, აუცილებლად უნდა გადადგა პირველი ნაბიჯი, გაწევა არ უყვარს დროს ცხადია, რატომ ტანსაცმლის ბრენდი, ანა ეს არის საინტერესო, რა არის განსაკუთრებული ნიშა, ამაზეც ვისაუბროთ, რომელიც მომგებიანი გახდა საქმის წარმოებისთვის. ნანას დავამატებ იმას, რომ ან რეალურად ტანსაცმლის ბიზნესი ყოველთვის ქონდა ორივეს ინტერესი ტანსაცმლის მიმართ, ანუ მოგწონდა ერთმანეთის გემოვნებას და ამას სულ აღნიშნავდით ხოლმე და სამსახურში მოგეხსენებათ განსაკუთრებით ამ ჩვენ სფეროში, ანუ დრეს კოდი ყოველთვის აქტუალური თემაა და სულ გვიწევდა ამის დაცვა, თუმცა ანუ მოსაბეზრებელია, ასე ვთქვათ, ეს მხოლოდ თეთრი პერენგი და შავი ქვედა ბოლო შარველი, ამიტომ გვინდა რომ ცოტა შეგვემტანა რაღაც დამატებითი ეფექტები, ასე ვთქვათ. თუნდაც ფერადი სტილი, ან ორივე, ან მაგალითად ჩვენი კოლექცია არის, ასე ვთქვათ, oversized პიჯაკები, ну გვაქვს ასევე როგორც წელში გამოყვანილი, ასევე ოდნავ მხრებზე გადმოსული, რაც მეტ კომფორტს გაძლევს მუშაობისას, მაგრამ არ იკარგება ეს ოფიციალურობის განცდა, რაც მნიშვნელოვანია სამსახურში. რაც თანგდებთ მთელი პროფესიული სulis განმავლობაში. ასევე ფერები ახსენეთ და სულ ვცდილობთ, რომ ანუ ეს იყოს პასტელურ ფერებში, ჩვენი კოლექცია გადაწყვეტილი და შავი თითქმის სულ ამოღებული გვაქვს. ამოღებული და თუ თითქმის მხოლოდ ერთი შარვალი გვაქვს. საქართველოში არ ითხოვენ შავს მოხმარებელს. ითხოვენ, ძალიან ბევრი მოხმარებელია ამის გამო გულმეტკენი, თუმცა თავიდანვე გადავწყვიტეთ, რომ რაღაც ჩვენი სიტყვის გვეთქვა, რომ ეს შავი აღარ გადავაჩვიოთ ეს ქართველი ხალხი შავ ფერს. არც ერთ კოლექციაში არ მოიაზრება შავი ფერი სამომავლოდ. ჯერჯერობით არა. თუმცა სიახლეებს საქართველოს. დიდი იმედი მაქვს, რომ არ შევიტანთ შავს. ამ ეტაპზე მით უმეტეს ახლა მუშაობ ზაფხული გაზაფხულის კოლექციაზე და აქ უფრო მნიშვნელოვანია რომ იყოს უფრო ესეთი ნათელი ფერები და შავს ამ ეტაპზე გამოვრიცხავთ კიდევ. რატომ ტანსაცმელი, ну ერთი იყო ეს დრეს კოდის თემა, ეს ჩვენი ინტერესი ტანსაცმლის მიმართ და გემოვნება. ძალიან ბევრ რაღაცაში დავემთხვიეთ ერთმანეთს, ანუ ასევე ერთად მუშაობის გამოცდილება გქონდა და ვიცოდით რომ ამ ხრივ პრობლემები ნაკლებად შეგვექმნებოდა და ну გადავწყვიტეთ განსაკუთრებული ნიშაც დაგეფუძნებინათ. თუმცა რა არის ის განსაკუთრებული ნიშა? ფერადოვნებას მივხვდით, იმიტომ რომ ნებისმიერი დიზაინერის ისტორიაში გვხდება გარკვეულწილად შავი ფერის სამოსის. თქვენ კატეგორიულ უარს აცხადებთ ამ ფერზე, თუმცა ვნახოთ როგორ განვითარდება შემდეგ უკვე მოვლენები. მაინც თქვენი გადმოსახედიდან რა არის თქვენთვის განსაკუთრებული ნიშა თქვენს ბრენდში? განსაკუთრებული ნიშა არის ანუ ძირითადი მომხმარების სეგმენტი გვინდა რომ იყოს საქმიანი ქალბატონები, ვინც სტუმრობენ ძირითადად წარმოადგენენ ამ კატეგორიას, დასაქმებული ქალბატონები, რომლებსაც ნუ ეს დრეს კოდის თემა აღელვებთ, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ძალიან დიდი მოთხოვნა იყო ეს გასასვლელ კაბებზე და უფრო ეს გამოსასვლელი განსხვავებული მოდელები უნდა და მომხმარებელს ამის გამო დავამატეთ ამ პიჯაკებს და შარვლებს, ასე ვთქვათ, დავამატეთ გამოსასვლელი კაბები, რადგან ანუ რეალურად აგვისტოში შეიკერა ჩვენი პირველი კოლექცია და გვქონდა მხოლოდ 3 მოდელის კაბა. უფრო იყო აქცენტი ამ დანარჩენ ქვედაბოლებზე, შარვლებზე, პიჯაკებზე, პალტოები და მოაბედები. ხოლო მას შემდეგაც იმის გათვალისწინებით რომ ბრენდი ძალიან პატარაა. გვაქვს ქალის ყველა ტიპის, ну ჯერჯერობით მამაკაცების ხაზი არ გვაქვს, რასაც ვაპირებთ რომ დავამატოთ და ძალიან დიდი მოთხოვნა არის სხვათა შორის მამაკაცებზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მამაკაცი შემოდის თვითონ მაღაზიაშიც და ესე ითხოვენ რომ რატომ კაცის არა და მათ შორის შავ ფერსაც ითხოვენ ალბათ, ხო, მამაკაცების და არ მხოლოდ ქალები. ერთ-ერთ ინტერვიუში ნანა ამოვიკითხე რომ ბიზნესის გაფართოებასთან ერთად ცვლილებებს გეგმავთ. რამდენად სწრაფად მზარდია ბრენდი თქვენი შეფასებით და რა ცვლილებები იგეგმება გარდა იმისა რომ მამაკაცების ხაზის დამატებას აპირებთ? იმის გათვალისწინებით რომ შარშან დაახლოებით ამ დროს დაგვებადა იდეა, ჯერ მხოლოდ იდეა იყო და უკვე აქამდე მოვედით. ჩემი აზრით საკმაოდ სწრაფად იზრდება ჩვენი ბიზნესი, ესე ვთქვათ. სასიხარულოა. კი და მომავალში ძალიან ბევრ სიახლეებს გეგმავთ, თუნდაც მამაკაცის ხაზის დამატებას, აქსესუარებიც გვინდა რომ დავამატოთ და ფეხსაცმელებსაც ვფიქრობთ. ჯერ არ ვიცით რა სჭირდება დღეს ქართულ მომხმარებელს და როდის გეგმავთ საერთაშორისო ასპარეზზე გასვლას უკვე ექსპორტის სახით? ექსპორტის სახით რაღაც შემოთავაზებები უკვე გქონდა. არ დავაკონკრეტებ. რატომ არ დავაკონკრეტებ?
თუმცა ექსკლუზივიტეტს დავიდეთ მომავალში. კი ბატონო. კი, მქონდა შემოთავაზებები და მაგ მიმართულებითაც აქტიურად ვმუშაობთ ამჟამად. რაც შეეხება მომავლის გეგმებს, როგორც გითხარით, გეგმავთ აქსესუარების, ფეხსაცმელების და მამაკაცის რაღაც დამატებას და რავი, შემდეგში ნახოთ. რა თქვა, დაახლოებით ჯერ გვინდა რომ ქალის ასორტიმენტი ამოვწუროთ, ასე ვთქვათ, დაიმატება ჩანთები, აქსესუარები, შემდეგ უკვე ფეხსაცმელები. ხოლო შემდეგ გვინდა რომ ეს ცალკე გავაკეთოთ ეს მამაკაცის ხაზი, რომელიც ანალოგიურ სტილში იქნება, ასევე კლასიკური, დაახლოებით გოლფის ელემენტებით. და ეხლა უკვე არის დაინტერესება, როგორც ნანამ თქვა, ძალიან ბევრჯერ ქონია შემთხვევა, რომ შემოდიან მამაკაცები და გვეუბნებიან, რომ ესეთი შემიკერეთ ოღონდ კაცის. უბრალოდ ინდივიდუალურ შეკვეთებს არ ვიღებთ, რადგან ქსოვილების დაახლოებით 90% გვაქვს ჩამოტანილი და ეს დროში საკმაოდ იწყება, ამიტომ არის რაღაც სტანდარტული კოლექცია, რომელსაც ინდივიდუალურ შეკვეთებით არაფერი შემდეგ აღარ ემატება. ანა, ძირითადად საქმენი ქალების უმრავლესობაა თქვენი მომხმარებელი, ხომ ასეა? კი ბატონო. პროფესიით დიზაინერები არ ხართ, ესეც უნდა აღვნიშნოთ, თუმცა კონკრეტული განათლების გარეშე მიღწეული წარმატება მრავალჯერ გვახსენდება ცხადია და თქვენს დარწმუნებული ვარ, კარგად გაქვთ შესწავლის ასეთი დიზაინერების წარმატება. ოდესმე თუ გამაუხატავს მომხმარებელს უნდობლობა და თქვენ რა არგუმენტით დახვედრილ ხართ მათ? ამჟამად მსგავსი შემთხვევა არ ქონია და ვფიქრობ, იმიტომ რომ რეალურად ჩვენი კოლექცია რომ გადახედოთ თვალი, არ არის რაღაც განსაკუთრებული მოდელები, რაშიც ჭირდება ასე ვთქვათ დიზაინერის ჩართულობა, რეალურად პიჯაკი, რომელიც არის სტანდარტული, ოდნავ oversized აქცენტი გვაქვს უფრო ხარისხზე და ფერებზე, ეს ვთვლი რომ არაპროფესიონალსაც უბრალოდ მომხმარებლის თვალით რომ შეხედო, როგორც ჩაიცმევდი, უკვე ასე ვთქვათ საკმარისია. ამიტომ შეიძლება ეს პრეტენზია გქონდათ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ წავიდოდით იმ კუთხით, რომ გქონოდა რაღაც განსაკუთრებული მოდელები, რაც ჩვენი ელემენტები შემოგვეტანა და ასე შემდეგ. იმედი ვიქონიეთ, ალბათ უფრო ეს კაბების და გამოსასვლელი კოლექციის ნაწილში ალბათ უფრო დაგჭირდება ეს დიზაინერული ჩართულობა და მე დაველოდებით მომხმარებლისგან კრიტიკას. ჩვენ თამაშობებით დიზაინერები გავიზრდებით და არგუმენტიც გექნება თამამი. კი ბატონო. ნანა, მოდური ტენდენციები და ფერი, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ გაზაფხულის ზაფხულის კოლექციების შევსებისას გარდერობის, ეს არის ძალიან საინტერესო. ფერებზე გაქვთ აქცენტი გაკეთებული. კი, ფერებზე გაქვს აქცენტი გაკეთებული. გაზაფხულის ზაფხულის კოლექციას ეხლა ვარჩევთ. და ჩვენ კოლექციაში ალბათ უფრო ჭარბად იქნება ატმისფერი გაზაფხულზე და ზაფხულზე და მუქი როგორ თქვა ის ფერი აქვე მიდის შეთანხმება ფერთან დაკავშირებით პარტნიორებს შორის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო. გამოვიყენოთ ტილოს ქსოვილი ზაფხულის კოლექციაში, ტილოს პერანგები, შარვლები, ასევე პიჯაკებიც და იქნება ბეჟი ატმისფერი, როგორც ნანამ თქვა და ეს ტონალობები ერთმანეთში რომ კარგად გადამავალი და არაჩვეულებრივად რომ მოვიხდინოთ მომხმარებლებმა ნამდვილად ჩემი საყვარელი ფერებია სხვათა შორის. ძალიან დიდი მადლობა ამ არჩევანისთვის. კიდევ რა მიმართულების დამატებას გეგმავთ მერაკის არეალში, იმიტომ რომ კაცები ვთქვით, თუმცა ალბათ ბავშვებზეც იქნება მოთხოვნა. კლასიკური სამოსი არა მხოლოდ ქალებს და კაცებს ჭირდებათ, არამედ საბავშვო ასაკშიც კარგად ირგებენ კლასიკურ სამოსს. გეგმავთ თუ არა მიმართულებას? იდეა გვაქვს ამის, ვინაიდან ძალიან დიდია მოთხოვნა და არსებული ბავშვის კოლექციები, ვისაც აქვს ქართულ კომპანიებს და არა მარტო, ძალიან სწრაფად იზრდებიან და ჩვენც ვატყობთ, რომ საკმაოდ მომგებიანია ამ კუთხით მუშაობაც. ამ ეტაპზე უფრო ვცდილობთ, რომ ეს ბევრი იდეები არის და ვისახოთ, რომ უფრო თანმიმდევრულად მივყვეთ ამჯერ ქალი, შემდეგ კაცი და იდეა გვაქვს და ძალიან საინტერესო იქნება ამ კუთხით მუშაობაც. უბრალოდ უფრო და ვფიქრობ, რომ უფრო რთულია ბავშვის ტანის სამოსდა მუშაობა, ბევრი რაღაცის გათვალისწინება უფრო საჭიროა, მაგრამ აუცილებლად სამუშაო პროცესია დამეთანხმებით. თავარი კმაყოფილება, რასაც ერთმანეთთან მუშაობა განიჭებთ, ორივეს მინდა გკითხოთ. თავარი კმაყოფილება ალბათ ის არის, რომ ერთნაირი იდეები გვაქვს, კონფლიქტი არ გქონია არასდროს, თამამად შემიძლია ვთქვა და ძალიან მარტივად ვეთანხმებით ერთმანეთს იმისგან გამომდინარე, რომ ერთნაირი გემოვნება გვაქვს. და მარტივად მიდის სამუშაო პროცესი ერთმანეთს. ანაც ასე ფიქრობს დარწმუნებული. კი, რა თქმა უნდა, ვეთანხმები. ის შემთხვევები თვითონ ყოფილა რომ გვაქვს განსხვავებული იდეა, ყოველთვის თუნდაც მე რო ყოფილვარ, მე რო სხვა რაღაცას მომტკიცებდი და გადავწყვიტე რომ ნანას ვერსია იყო უფრო სწორი, საბოლოოდ ყოველთვის მე უკმაყოფილი ვრჩებოდი ამ გადაწყვეტილებით და პირიქითაც მგონია რომ ესე იყო. ორივეს გვაქვს რაღაც თვისებები, რომლითაც ერთმანეთს ასე ვთქვათ ვავსებთ და ეს ძალიან გვეხმარება მუშაობის პროცესში. შეხმატებულად გაგრძელდება ბრენდის შენება, ალბათ მაღაზიების დამატებას, რომელსაც აუცილებლად
გაავლით ქალების ნარატივის სერიალში. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო აქცენტებისთვის და იმ საინტერესო ზრდისთვის კომპანიის, რომელსაც ძალიან პატარა ხნის მანძილზე ახერხებთ, ნამდვილად აქტიურად ახერხებთ და შემდეგ უკვე დარწმუნებული ვარ 1 წლის თავზე და წელიწად ნახევრის თავზე კვლავ შევხვდებით ერთმანეთს და ის რაც ნანამ დაგვიმალა აუცილებლად უნდა გავიხილოთ ქალების ნარატივში. მადლობა მობრძანებისთვის, ნანა კირტაძე და ანი ჭაბაშვილი, მე რეკი აუთფიტსის დამფუძნებლები სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და გველოდით. დაბრუნდით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით. კანადის ფედერალურ პოლიციას ქალი პირველად უხელმძღვანელებს. კანადის პრემიერ-მინისტრმა ჯასტინ ტრუდომ ქვეყნის ფედერალური პოლიციის ხელმძღვანელად ქალი პირველად დანიშნა. ბრენდა ლაკი პოლიციაში 1986 წლიდან მუშაობს. ის მსახურობდა სამშვიდობო ძალებში ყოფილ იუგოსლავიაში და ასევე წვრთნიდა პოლიციელებს გაეროს მისიისთვის ჰაიტიზე. ინფორმაცია CBC ავრცელებს. ლაკი დაჯილდოებულია გაეროს მედლით მამაცობისთვის, სხვა შორის ის სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებას აპრილის შუა რიცხვებიდან დაიწყებს. კანადის პოლიციას ქალი 2096 წლის დეკემბრიდან, აი ესე აწერიაო, 2007 წლის ივლისამდე ხელმძღვანელობდაო. ეს არის ალბათ სახუმარო ფაქტი, თუმცა დარწმუნებული ვარ, ნამდვილად არაჩვეულებრივ სამუშაოს გაწევს და ჩვენ მივადევნებთ თვალყურს მის მუშაობის პროცესს. დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის სამაგალითოც გახდება ის. ის ბევერლი ბიუსონი იყო, რომელიც ამ თანამდებობაზე მხოლოდ მოვალეობას ასრულებდა, მანამდე, ვინც ასრულებდა სწორედ ახლანდელ პოზიციას, მის მიერ დაკავებულს, თუმცა მასაც ბევრი აქტივობა ჩაეთვალა უკვე პირად საქმეში. YouTube სოლისტმა ბონომ უკვე გადაცემის საწყისში დაანონსებულ ინფორმაციას ვაცხადებ, თავისავე საქველმოქმედო ორგანიზაციაში One მომხდარი სექსუალური შევიწროებისა და ჩაგვის გამო საჯაროდ მოიხადა ბოდიში. ორგანიზაციას ერთ-ერთმა თანამშრომელმა გეილ სმითმა უჩივოდა თქვა, რომ იქ სექსუალური შევიწროების მსხვერპლი გახდა, ხოლო მას შემდეგ რაც ინტიმურ ურთიერთობაზე უარი თქვა, სექსისტური და დამამცირებელი კომენტარების სამიზნე აღმოჩნდა. ბონომ აღნიშნა, რომ შეშფოთებულია ამ ბრალდებით და ყველაფერს ეცდება სიტუაციის გამოსასწორებლად. ბონომ და მისმა პარტნიორებმა საქველმოქმედო ორგანიზაცია 2004 წელს დააარსეს და მისი მთავარი მიზანია სიღარიბის დაძლევა. ირანელი ქალს, რომელმაც სავალდებულო ჰიჯაბის კანონი თავსაბურავის საჯაროდ მოხსნით გააპროტესტა, 2 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. თუმცა ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო სასჯელი 3 თვემდე შეუმცირეს, მას ბრალად მორალური გარყვნილების ხელშეწყობა ეტება. უკანასკნელი კვირების მანძილზე მსგავსი პროტესტის ათობით შემთხვევა დაფიქსირდა, დაკავებული ქალების ნაწილი ბრალდების გარეშე გაათავისუფლეს. კიდევ ჩვენ განვიხილეთ ეს საკითხი ქალების ნარატივში გვახსოვს. კანონი ირანელ ქალებს ჰიჯაბის ტარებას ავალდებულებს. მიმდინარე წელს კანონის გაპროტესტებისთვის 29 ქალი დააკავეს. პროტესტის ნიშნად ქალები ჰიჯაბს იხსნიან, ჯოხზე ამაგრებენ და ქუჩაში აფრიალებენ. თეირანის პოლიცია აცხადებს, რომ კამპანია გარედან არის წაქეზებული და ეს ქალები არალეგალური სატელიტური არხების მეშვეობით აცდუნეს. კამპანია თეთრი ოთხშაბათი ამერიკის შეერთებულ შტატებში მოღვაწე ირანელმა ჟურნალისტმა და აქტივისტმა მასიჰ ალინეჯადმა 2017 წლის მაისში წამოიწყო და ქალებს მოუწოდა კანონის გასაპროტესტებლად თეთრი თავსაბურავი ეტარებინათ, ან საერთოდ მოეხსნათ ის. ირანმა ის ამ კამპანიისთვის საზღვარგარეთიდან დაფინანსების მიღებაშიც დაადანაშაულა, გვახსოვს ეს ფაქტიც. ალინეჯადი ბრალდებას უარყოფს და ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის ხმაში მუშაობს, ამ კამპანიას არავინ აფინანსებს. პროტესტს ის ქალებით შეუერთდნენ, ვინც ჰიჯაბს ნებაყოფლობით ატარებს, თუმცა მათთვისაც თავსაბურავის ტარება არ სურთ, სოლიდარობას უცხადებენ. დიდ ბრიტანეთში ამასობაში საუკეთესო დედის გამოსავლენად მრავალათასიანი გამოკითხვა ჩატარდა. მთელი ქვეყანა ელუდებოდა, რომ ამ ტიტულს ღვთისმშობელი მარიამი მიიღებდა, თუმცა საბოლოოდ სულ სხვა შედეგი მიიღეს. ქალწულმა მარიამმა მხოლოდ მერვე ადგილი დაიკავა, პირველობა კი არავის დაუთმო ხალხის გულების პრინცესამ ლედი დაიანამ. ღვთისმშობელს გამოკითხვაში აჯობეს ისეთმა ქალებმა, როგორებიც არიან დედოფალი ელიზაბეთ მეორე და მიშელ ობამა. ბრიტანელები გამოკითხვის დროს ხშირად ამბობდნენ, რომ პირველ ადგილს მათი დედა იმსახურებდა, ამიტომ ფრაზამ დედაჩემი მეორე ადგილი მიიღო. გამოკითხვაში დიდი პოპულარობით სარგებლობდა ჯონ როულინგის პოტერიანის ერთ-ერთი პერსონაჟიც, მოლი უილზიც, გვახსოვს კარგად ბუნებრივია. ძალიან ბევრი მოყვარულია ჰარი პოტერის მკითხველი ჩვენს მაყურებელშიც დარწმუნებული ვარ და ამასობაში პრინცი ჰარისა და მეგან მარკლის ჯვრისწერა 2 თვეში შედგება. ესეც ვიცით, პრესაში კი სამეფო ქორწილის ახალი დეტალები ვრცელდება. გამოცემა The Daily Mail-ის ინფორმაციით მეგანმა ქორწილისთვის საბოლოოდ შეარჩია კაბა, რომლის ღირებულება 400,000 ფუნტს, თითქმის $556,000 შეადგენს. შესაბამისად, ცერემონიის ბიუჯეტი საერთო ჯამში სერიოზულად გაძვირდა. ინსაიდერები ამტკიცებენ, რომ კეით მიდლტონს ეს ამბავი სულაც არ ახარებს, რადგან მისი საქორწინო კაბა სულ რაღაც 250,000 ფუნტი დაჯდა, როგორც გამოცემა წერს მეგან მარკლმა არჩევანი დიზაინერ ალექსანდრ მაკუინზე შეაჩერა, დარწმუნებული ვარ, შედეგი არჩეულებრივიც იქნება.
შვედეთის პრინცესა მადლენს სტოკჰოლმში მესამე შვილი შეეძინა, ინფორმაციას თელოკალი ავრცელებს. პრინცესა მადლენი 9 მარტს ადგილობრივი დროით 00 საათსა და 41 წუთზე დაიბადა, ნათქვამია ოფიციალურ განცხადებაში. ბავშვი 3465 გრამს იწონის, სიმაღლით 50 სანტიმეტრი გახლავთ. პრინცესა მადლენი 2013 წელს გათხოვდა სამეფო ოჯახის წევრის რჩეული ბანკერი კრისტოფერ ონილი გახლავთ, რომელიც მადლენმა ნიუ-იორკში გაიცნო. პრინცესა მადლენსა და მის მეუღლეს ამერიკელ ბიზნესმენს კრისტოფერ ონილს უკვე ყავთ ქალიშვილი ლეონორი და ვაჟიშვილი ნიკოლასი. მადლენი შვედეთის მეფის უმცროსი ქალიშვილია, მეუღლე მას შემდეგ გაიცნო, რაც 2010 წელს საქმეს დაშორდა, რომელმაც უღალატა. სხვათა შორის მადლენი და კრისტოფერი ნიუ-იორკში ცხოვრობენ. ონილი საბანკო საქმეებითაა დაკავებული, შვედეთის პრინცესა კი საქველმოქმედო ფონდს ხელმძღვანელობს. და კიდევ ერთი ინფორმაცია, ავსტრალიაში ტონია ილმენმა სანაპიროზე ბოთლი იპოვა, სადაც წერილი იყო მოთავსებული. მოგვიანებით ექსპერტებმა დაადასტურეს, რომ ეს უძველესი წერილია, რომელიც 122 წლის წინ გადააგდეს ზღვაში. ტონიას ქმარმა კიმ კილმენმა BBC-ს განუცხადა, რომ მათ არ იცოდნენ თუ რა ფურცელი იდო ბოთლში, მანამ სანამ არ გააშრეს ის. წერილი 1886 წლის 12 ივნისს არის დაწერილი გერმანულ გემზე სახელად პაულა, რომელიც გერმანიის საზღვაო ობსერვატორიის დავალებით წყლებში საზღვაო გზებს იკვლევდა. ნამდვილად მნიშვნელოვანი მონაპოვარია, ალბათ გაგრძელდება ინფორმაციების გავრცელება სწორედ ამ მონაპოვარზე და ჩვენც ვიქნებით მოვლენების ეპიცენტრში. თანამედროვე ტექნოლოგიების პირობებში augmented reality-ს ფარგლებში უამრავი რამ არის შესაძლებელი. ჯერ კიდევ 2 კვირის წინ თებერვალში დოლჩე გაბანამ დრონებზე ჩამოკიდებული ჩანთების ჩვენება მოაწყო, ვიცით, კრეატიული პროექტების სიას უკვე ციფრული შავკანიანი მოდელი შუდუც დაემატა, რომელიც ფოტოხელოვანმა კემერონ ჯეიმს უილსონმა შექმნა. კემერონის თქმით, დაგეგმვის გარდა შუდუს ყოველი ახალი ფოტო სამდღიან დატვირთულ სამუშაოს მოითხოვს. როგორც ფოტოგრაფი აღნიშნავს, ინსპირაცია სამხრეთ აფრიკელი ბარბი პრინცესასგან მიიღო, როდესაც პირველი რამდენიმე ფოტო შექმნა. კამერონმა შუდუსთვის ინსტაგრამის აკაუნთიც გახსნა, მოდელის ვიზუალებს აღფრთოვანება მალევე მოყვა, სხვა ფოტოგრაფებმა კი შუდუსთან ფოტოსესიის მოწყობაც მოისურვეს. შუდუს გამოსახულება იმდენად რეალისტური იყო, რომ არავის გასჩენია ეჭვი. ინტერნეტ სივრცეში გავრცელდა შუდუს ფოტო, სადაც ის რიანას ბრენდის ტუჩსაცხითაა გადაღებული. ფოტომ ჩვეულზე 4-ჯერ მეტი 222,000 მოწონება დაიმსახურა. შუდუს უამრავი შეტყობინება მისდიოდა, ხოლო კემერონი იძულებული იყო დაინტერესებული ინსტაგრამერებისთვის სათითაოდ აეხსნა მისი ციფრული პროექტის შესახებ. არის ამ პროექტით უკმაყოფილო ადამიანებიც, თუმცა კემერონი შუდუს თავის შემოქმედებას უწოდებს და თვლის, რომ ეს ძალიან რთული სამუშაო, რადგან ხელოვანმა გარდა ფოტოშოპისა, ფოტოგრაფია და მაკიაჟის ხელოვნებაც უნდა იცოდეს. ასეთი იყო უცხოეთში განვითარებული მოვლენები. საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალის შესახებ, რომელიც თბილისში გაიმართება, მამოტივირებელი ნარატივით სტუმრებთან ერთად რამდენიმე წამში ვსაუბრობთ, დაგვალოდეთ. ტინა ბრაუნი, ჟურნალისტი, ჟურნალის რედაქტორი და თოქ-შოუ The Diana Chronicles-ის ავტორია. ბრაუნი 1953 წელს დაიბადა ბრიტანეთში. 2005 წელს კი ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად. 17 წლის ასაკში ჩააბარა ოქსფორდის უნივერსიტეტში და ინგლისური ლიტერატურის ფაკულტეტის ბაკალავრის ხარისხის დიპლომი აიღო. აქტიურად იყო ჩართული უნივერსიტეტის ჟურნალის საქმიანობაში. სტუდენტობის ასაკში ასევე თამაშობდა უნივერსიტეტის თეატრალურ დასშიც. 25 წლის ასაკში გახდა ჟურნალ თეკლერის 1984-92 წლებში კი ჟურნალ Vanity Fair-ისა და The New Yorker-ის რედაქტორი. 2000 წელს ბრაუნმა ბრიტანეთის იმპერიის მეთაურის ორდენი მიიღო საზღვარგარეთ ჟურნალისტად მსახურებისთვის, ხოლო 2007 წელს ჟურნალისტთა დიდების ხეივანში შევიდა. 2008 წელს მიიღო ჯორჯ პოლკის და 10 ეროვნული ჟურნალის ჯილდო. იმავე წლის ოქტომბერში ბრაუნმა ბარი დილერთან თანამშრომლობით დააფუძნა ამერიკული news website The Daily Beast, რომელიც 2010 წლისთვის ამერიკული ყოველკვირეული news ჟურნალი გახდა. 2013 წლის სექტემბერში ბრაუნმა დატოვა ჟურნალის რედაქტორის პოსტი და ახალი ტინა ბრაუნ მედია გახსნა, მედია ბისთან ერთად. ბარაკ ობამას პრეზიდენტობის პერიოდში ბრაუნმა მხარი დაუჭირა ერთსქესიანთა ქორწინებას. ასევე ის Women in the World-ის ყოველწლიურ მსოფლიოს სამიტზე ქალთა უფლებებს ანჯელინა ჯოლისთან, შერილ სენდბერგთან და კრისტინ ლაგარდთან ერთად იცავდა. განათლების საერთაშორისო ცენტრის სტიპენდიანტები მუსიკალური ფესტივალის ორგანიზატორები არიან. ღონისძიების მნიშვნელობაზე და საერთაშორისო ჩართულობაზე სტუმრებთან ერთად ვსაუბრობთ. მე ვიოლინე, მარიამ მაჩაიძე, ჰობოისტი ქეთევან ტიღაშვილი და ნინო ჭელიძე განათლების საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელი უკვე სტუდიაში არიან მზად საინტერესო ნარატივისთვის. უღრმესი მადლობა მათ მობრძანებისთვის. ბუნებრივია, ჩვენ ქეთისთან გქონდა საუბარი რამდენიმე ხნის წინ. ძალიან გაგვახარა მისმა მამოტივირებელმა საუბარმა, ცხადია და საინტერესო აქცენტებმა და დაგვპირდა მაშინ, რომ აუცილებლად გვესტუმრებოდა სტუდიაშიც, რაც ძალიან მახარებს, შეასრულა კიდეც
რომელიც პირობა. თუმცა მარიამ დავიწყოთ სწორედ ამ ფესტივალის ორგანიზებით, ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ქეთის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი გადმოსახედიდან მნიშვნელოვანი ფესტივალის ორგანიზება, რომელიც ხშირად უნდა იყოს, რომელშიც აუცილებლად უნდა იყვნენ ჩართულნი ახალგაზრდები და არა მხოლოდ ცხადია ეს გამჭვირთველიც არის, საომავლო წარმატებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, ასე რომ ყველა ის მნიშვნელოვანი მიმართულება არის მოცული, რომელიც გვჭირდება დღეს, არა მხოლოდ დღეს, არამედ მომავალშიც ცხადია. მომავალი თაობის მოზიდვა და კლასიკური მუსიკით დაინტერესება ფესტივალის მთავარი მიზანია, ჩემი გადმოსახედიდან ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რამ განაპირობა ფესტივალის ორგანიზება და არის თუ არა კლასიკით დაინტერესებული ახალგაზრდების ნაკლები ჩართულობა საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. თქვენ ამის მაგალითიც თავმაც შეგიძლიათ მოიყვანოთ. მოგესალმებით პირველ რიგში და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ რომ ეთერი დაგვითმეთ. რაც შეეხება ამ ფესტივალის ორგანიზებას, მე და ქეთი ძალიან ხშირად დიდი ხანია მეგობრობ და ძალიან ხშირად გვიწევდა შეხვედრები სხვადასხვა ქვეყნებში, შემთხვევით ან დაგეგმილი და ყოველთვის მიდიოდა ჩვენი საუბარი იმაზე, თუ როგორ გვინდა ეს ჩვენი განათლება მოვახმაროთ რამენაირად საქართველოს. და პლუს ჩავერთოთ განათლების ასე ვთქვათ მიცემაში აი საქართველოში. და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, როცა გამოცხადა განათლების ცენტრმა, როცა გამოაცხადა ეს მცირე საგრანტო პროგრამის სტიპენდიები, როცა შესაძლებელი იყო და ჩვენ ორივენი ვიყავით სტიპენდიანტები და აქედან გამომდინარე მაშინვე დამირეკა ქეთიმ და მითხრა იქნებ რაღაცა მოვიფიქროთ, რადგან ეს იქნება უფრო არ ვიცი შესაძლებელია რომ უფრო იოლად გვეძლოს ერთხელ მოვითხოვოთ რაღაც თანხა და ეს ყველაფერი რეალობაში მოვიყვანოთ და აქედან გამომდინარე ეს ძალიან დიდი ხნის სურვილია უკვე დაახლოებით 6 წელი ამ ყველაფერს ვსაუბრობთ და ქეთი ასევე ცდილობდა რომ წინა წელს გაეკეთებინა ფესტივალი და მე ამასობაში როცა ჩამოვდიოდი თბილისში ყოველთვის ცდილობდი რომ მასტერკლასები ჩამეტარებინა კონსერვატორიაში და ნიჭიერთ ათწლედში სადაც ორივემ ასე ვთქვათ ვისწავლეთ. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ მასტერკლასების ჩატარება ამ კონკრეტული ფესტივალის ფარგლებში სტარდება მასტერკლასები, თქვენს მიერ როგორია ახალგაზრდების ჩართულობა მარიამ საინტერესო? სიმართლე გითხრათ, ძალიან ბევრი ჩაეწერა. ყოველ დღე გქონდა 3 დღის განმავლობაში 3 საათი და თითოეულ ჩვენთაგანს, ასევე ჩვენ გვყავს 4 უცხოელი სტუდენტი ჩამოყვანილი სხვადასხვა ინსტრუმენტებით და მათთანაც ძალიან ბევრი იყო ჩაწერილი და ზუსტად იმაზე ვსაუბრობდით, რომ სჭირდებოდათ ჩვენ ველაპარაკეთ უკვე რა თქმა უნდა სტუდენტებსაც, რა უნდათ მათ მომავლისთვის, რომ თუ ეს ფესტივალი სამომავლოდ რაიმე სახეს მიიღებს, განმეორებად იქნება, შეგვეძლება უფრო დაგეგმილად ჩამოვიდეთ და ვიცოდეთ რა უნდათ მათ. და უმეტესობამ თქვა, რომ აი თავისუფლება სჭირდებათ, მუსიკალური და აქედან გამომდინარე ჩვენ ასე ვთქვათ, წავკარით ხელი ცოტათი და ამ ყველაფერს უკვე მსმენელი შეიძლება მოიწმინოს ეს ყველაფერი გალა კონცერტზე, რადგან რამოდენიმე სტუდენტი აი ამ მასტერკლასებიდან შეასრულებს რამოდენიმე ნაწარმოებს პარასკევს კონსერვატორიის მცირე დარბაზში. ფესტივალი მხრიდან 16 მარტის ჩათვლით იმართება. მარიამ, რამდენი ხანია რაც ჯულიარდის სკოლის მოსწავლე ხართ? მე ჯულიარდის სკოლა უკვე დავამთავრე 2010 წლიდან 2016 წლამდე ვსწავლობდი იქ ბაკალავრიატი და მაგისტრატურა დავამთავრე, ასევე განათლების ცენტრის დახმარებით. და გამოირჩევა სხვადასხვა საინტერესო პროექტით და ჩვენ აუცილებლად გავისაუბრებთ ხმარებიან ხოლმე, როცა ვცდილობთ რაიმე ახალი იდეა. სწორედ ეს მახარებს, რომ შესაძლებლობა ეძლევა ახალგაზრდებს და შემდეგ რეალიზება აუცილებლად ხდება საქართველოში ცოდნის და კიდევ უფრო მრავალი ახალგაზრდა ერთვება მნიშვნელოვან პროექტებში. კეთი, დავუბრუნდეთ კონკრეტულ ღონისძიებას, რომელიც კიდევ ერთხელ აღნიშნავ, 9-დან 16 მარტის ჩათვლით იმართება და მის ორგანიზატორებს, რომლებიც აქ არიან სახეზე, ძალიან გვახარებს თქვენი 6 წლის წინანდელი ჩანაფიქრის ასრულება დღეს და კიდევ მრავალ ნაბიჯს ველოდებით თქვენგან. როგორია უცხო ქვეყნების ინტერესი? კეთი, ეს მაინტერესებს თბილისში გასამართ ფესტივალთან დაკავშირებით. რამდენად სიხარულით მოდიან ჩვენთან და ეს კომუნიკაციები და სწორედ ეს მნიშვნელოვანი კომუნიკაციები, რომელიც საზღვრებს გარეთ დაეგროვეთ, რამდენად გამოსაყენებელია უკვე ჩვენთან ქვეყანაში, ასევე ცოდნის გავრცელებისთვის და კლასიკაში ახალგაზრდების ჩართვისთვის. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვატიჟეთ. ჩვენი გეგმა იყო, რომ ყოფილიყავით ყველანი ახალგაზრდები და მეგობრები. ანუ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დიდ თანხებთან არის დაკავშირებული, როცა გინდა ვთქვათ უცხოელი ჩამოიყვანო, ხო? და იმათაც უნდა გადაუხადოთ ეს ფული და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ახლა ყველანი ვართ მეგობრები. ჩვენ ვთხოვეთ ჩვენ მეგობრებსო, ჩვენი ქვეყნისთვის რომელსაც ვთქვათ, ჭირდება რაღაცა განათლება და ასევე რაღაც ცოტა სხვანაირი კონცერტები, ანუ ისეთი რაღაც 20 წლის წინ ტარდებოდა ეს რაღაც ცოტა დოგმა კლასიკური მუსიკის რაღაც ფარგლები გვინდა დავანგრიოთ მე და მარიამს. ფაქტობრივად ჩვენი იდეა არის ეს, რომ არ უნდა იყოს დატუქსული კლასიკური მუსიკა, არ უნდა შედიოდეს ყველა აუცილებლად, ანუ ეს ყველაფერი არ უნდა ხდებოდეს ძალით.
და ეს ყველაფერი უნდა ხდებოდეს, აი ბავშვი ან თუ უნდა რომ მუსიკალური განათლება ქონდეს, მივიდეს, დაუკრას, გააკეთოს, მოისმინოს და კლასიკური მუსიკა არ არის მხოლოდ კლასიკოსებისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ ძალიან დიდი წლებია ვერ დავანგრიეთ ვერავინ. როგორც აღნიშნეთ, საუბრის დასაწყისში ეს აუცილებელია წარმატებისთვის, განტვირთვისთვის, ნებისმიერი მიმართულებისთვის კლასიკა აუცილებელია. ფაქტიურად ევროპაში მუსიკოსები ვაფშე არ დადიან კონცერტზე, ანუ კონცერტზე დადიან ასაკოვანი ხალხი, ახალგაზრდები, რომელსაც უნდათ რომ განიტვირთონ იმ სტრესისგან, რაც მთელი კვირის განმავლობაში დაიტვირთეს და უნდათ რომ მოვიდნენ და მოეშვან და მოსმენ რაღაც მუსიკას. ჩვენი მეგობრები იყვნენ ძალიან ბედნიერები რომ გაიგეს რომ უნდა ჩამოსული იყვნენ, იმიტომ რომ გიждდებიან ქართულ კულტურაზე, უყარვართ ჩვენ რაღაც ცოტა ემოციურად ბევრი და რაღაც ცოტა ევროპელებისთვის მაინც უფრო სხვანაირები ვართ და უხარიათ ჩვენთან ურთიერთობა. საჭმელები უყართ ქართული, ღვინო უყართ ქართული და დაგერაში შეუძლებელი ჩვენთან ერთად, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და თვითონ ძალიან დაინტერესეთ ეს მომენტი, რომ ჩვენ ნახავთ ყველანი სტუდენტები ვართ, ყველას ყავს ახლა რაღაც მოწაფეები სტუდენტები ყოლია ასე, მაგრამ ის რომ ჩახვიდეთ მასტერკლასში ჩაატარო, ხო? ცოტა უფრო სხვა მომენტი არის და ყველას ძალიან უხარია და ძალიან მოსწონთ, რომ რაღაც შეძლეს თავისი ცოდნის რეალიზება, ფაქტიურად გადმოეცათ სხვა ადამიანისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შენ თვითონაც ხვდები რამდენი რამე ისწავლე. ხადი. ჩვენ გვახარებს თქვენი წარმატება, თქვენი წინ გადადგმული ნაბიჯები ფესტივალს აუცილებლად დაუბრუნდებით. ახლა უკვე ნინო ჭელიძეს მინდა ვკითხო და კიდევ მორიგად გავესაუბრო მამოტივირებელ ნარატივს ველოდები მისგან როგორც ყოველთვის. კიდევ ერთხელ უღმესი მადლობა ნინო მოგზაურობისთვის. განათლების საერთაშორისო ცენტრი გამოირჩევა ბევრი მნიშვნელოვანი პროექტით და აქტივობით. მორიგი რა იქნება საინტერესოა უკვე კურსდამთავრებულთა მცირე საგრანტო კონკურსის ფარგლებში, რომელიც ძალიან დიდ შესაძლებლობას აძლევს ახალგაზრდებს და სტუდენტებს და ძალიან ბევრ საინტერესო პროექტზე გვისაუბრია სწორედ ქალების ნარატივში და არა მხოლოდ ჩვენს ნებისმიერ პროექტში. რა იქნება დღევანდელი აქტივობები ამ მიმართულებით და სამომავლო გეგმები ნინო? მოგახსენებთ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა უთხრა ასევე ქეთის და მარიამს, აი არაჩვეულებრივი წამოწყებისთვის და მინდა დიდი წარმატება ვუსურვო, რამდენადაც ძალიან გულშემატკივრობთ ამ პროგრამებს. წელს ჩვენ პრაქტიკულად პირველი რაუნდი გვაქვს ჩვენი კურსდამთავრებულების პროექტების. მინდა გითხრათ, რომ იდეა თვითონ ამ კურსდამთავრებულთა პროექტის არის ძალიან ესეთი ღია და გახსნილი. გვინდა ერთის მხრივ დავეხმაროთ ჩვენს კურსდამთავრებულებს ერთმანეთთან თანამშრომლობაში, იმაში რომ არ დაკარგონ ურთიერთობა ერთმანეთთან პროფესიულად და ასევე თავიანთ იმ ყოფილ კოლეგებთან, ვისთან ერთადაც ამდენი უსწავლიათ და გარდა ამისა ხელი შეუწყოთ მოხალისეობრივ ღონისძიებებს. ანუ რაც არ უთქვამთ ქეთის და მარიამს ის რომ ამ თავიანთ პროექტში გასამრჯელოს ისინი არ იღებენ. აქედან გამომდინარე ესეც ძალიან სერიოზული განაცხადია. იქიდან გამომდინარე რომ საქართველოში როგორც წესი ყოველთვის ყველაფერი საბოლოო ჯამში დაიყვანება რაღაც გარკვეულ შემოსავლამდე. რაც შეეხება ამ ჩვენს პროექტებს, პროექტი ღია არის მათთვის, ვისაც ერთხელ მაინც მიუღია ჩვენი დაფინანსება, ანუ ეს არ არიან მარტო მაგისტრანტები და დოქტორანტები, ესენი არიან ის კურსდამთავრებულები, რომლებიც ვთქვათ საჯარო სისტემიდან ტრენინგზე არიან 3, 2, 4, 10 თვით წასულები ან რამდენიმე დღით ან კვირით წასულები. რაც შეეხება პროგრამებს თვითონ, ჩვენი ყველა პროგრამა შარშანას და წელსაც მორგებულია ერთ თემას. ეს არის განათლების გადაცემა, განათლების გამრავლება. მარიამი და ქეთი ამ ეტაპზე მასტერკლასებს თავაზობენ, ყავს ისეთი კონკურსში გამარჯვებულები, ვინც ცდილობენ რომ ვთქვათ რაღაცა შესარჩევი სისტემა გამართონ განათლებისთვის, ან ყავს ისეთი კონკურსანტები, ვინც ვთქვათ შედარებით სისტემებს ქმნიან, ან და ინოვაციურ სისტემებს ქმნიან უნივერსიტეტში. ნებისმიერი ჩვენი პროგრამა შარშანაც და წელსაც მორგებული არის საგანმანათლებლო თემას. შედეგიანი სტიპენდიები და შედეგი სახეზე, რომელსაც არაერთგზის განვიხილავთ თქვენთან ერთად. უღმესი მადლობა სწორედ ასეთი ხელმძღვანელობისთვის, ასეთი პროექტებისთვის, რომელიც ჩვენ გვახარებს და წინ გადასადგმელ ნაბიჯებზე კიდევ მეტ მოტივაციას გვმატებს. დაუბრუნდეთ ფესტივალს გოგონებთან ერთად. რამდენი ქვეყნიდან არიან ჩამოსულები სტუმრები? გაიმართა უკვე მასტერკლასები, როგორც ვიცი, როგორია სწორედ ამ მასტერკლასების შედეგი და რა სამომავლო პროგრამებია სწორედ ამ ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილი უახლოეს დღეებში? ჩვენ ყავს 4 სტუმარი, სულ ჯამში გამოვდივართ რომ 6 ვართ, აქედან გამომდინარე 4 ქვეყნიდან ყავს წარმომადგენლები, ერთი არის ესტონეთიდან, ერთი არის იტალიიდან, ერთი ბრიტანეთი, უკრაინა და ერთ-ერთიც კორეელი. და
მასტერკლასების ჩატარების პერიოდში ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის მუშაობა, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, მე რამოდენიმეს ვიცნობ უკვე 1-2 წელია და ვამჩნევ მათ განვითარებას. აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით 1 საათში შეიძლება ისეთი რაღაც უთხრა ადამიანს, რომ დაეხმარო 1 წლის მანძილზე, რომ მოახერხოს ასე ვთქვათ განვითარდეს. აბსოლუტურად და გეთანხმებით. ზუსტად ეს შევამჩნიეთ გუშინაც ქეთისთან, როცა შევედით მასტერკლასზე, ერთ-ერთი ჰობოისტი აბსოლუტურად შეიცვალა სულ რაღაც 10 წუთში და აი მხოლოდ 10 წუთითაც კი თუ ჩვენ შევძლებთ რაღაცით მაინც დავეხმაროთ ჩვენს კოლეგებს, ასე ვთქვათ, და უბრალოდ ბიძგი რომ ისце, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. მიხდეს რომ რაღაცა ახალი უნდა კიდე ისწავლოს, იმიტომ რომ საერთოდ მე ვფიქრობ, რომ აი რაც დავაკვირდი ჩვენი სისტემა, ხო ჩვენც აქ ვსწავლობდით, ხო? ერთადერთი ყველაზე დიდი პრობლემა, რაც ასწავლის ევროპა საერთოდ ჩვენ რაც გვასწავლა, მე ესე ვფიქრობ, არის ის, რომ დავუსვათ ჩვენ თავებს კითხვები. ანუ როგორ ვაკეთებ, რატო ვაკეთებ, რა მინდა რომ გავაკეთო, როგორ მუსიკას უკრავ. ჩვენ აქ უფრო ემოციურად, ჩვენ უფრო ემოციურად გვზდიან საქართველოში, მუსიკალურად დაუკარი, ესე გავუკარი, მაგრამ რას ვაკეთებთ რეალურად, როგორ ვაკეთებთ, სად უნდა დაუკრათ ფორტე, სად პიანო, მაგას ანუ რეალურად არ გვასწავლიან, ანუ არ გვასწავლიან, არა, გვასწავლიან, მაგრამ უფრო მაინც სიმძიმეს აძლევენ მუსიკალურობას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ მაგითაც ძალიან გამოვირჩევით ევროპაში, რომ მუსიკალურად ძალიან გახსნილები ვართ, მაგრამ გვაკლია უფრო ეს დოგმატური, ცოტა რაღაც გერმანული კონტროლი ჩვენი თავების და ჩვენი ინსტრუმენტების. ყველაფრის შერწყმა და ბალანსი რომ მოხდება, მაშინ ვიღებთ შედეგს. ნამდვილად გჭირდება მასტერკლასები, ნამდვილად გჭირდება ბევრი თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი. უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით, იმისთვის, რომ ასეთ მნიშვნელოვან ფესტივალის ორგანიზატორები ხართ და მე ვფიქრობ, რომ ეს გაგრძელდება კიდევ სხვადასხვა წელს და კვლავ იქნება განსახილველი ქალების ნარატივში და არა მხოლოდ ჩვენ უამრავი საინტერესო პროექტის დაგეგმარებაც შეგვიძლია ეთერში ასეთი რამეც მომხდარა. რა ხდება უკვე სამომავლო გეგმების თვალსაზრისით, კონცერტები, საზღვრებს გარეთ და დავასრულოთ საუბარი დრო მაქვს ამოწირო მეორე კონცერტზე და მესამე-მეოთხეს მარიამი. პირველი კონცერტი გვაქვს გახსნა საჯარო ბიბლიოთეკაში ხვალ საღამოს 8 საათზე. მეორე კონცერტი იქნება კამარაში, ეს არის ფსიქოლოგიური თერაპიის ცენტრი, ნათია ფანჯიკიძის და საუმე ფანჯიკიძის. ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ აბსოლუტურად ყველას, ანუ განათლების ცენტრი და დაწყებული კონსერვატორია, აცლედი, კამარა, საჯარო ბიბლიოთეკა. ჩართულობა მაღალია? კი, ძალიან დიდი ფაბრიკა და ასევე კონსერვატორია და ყველა ვინც დაგვეხმარა ყველაფრის განხორციელებაში. რაც შეეხება ჩვენ კონცერტებზე, ყველა კონცერტს აქვს სხვადასხვა დატვირთვა. ანუ არის კლასიკური ყველა, მაგრამ იქნება ყველა კონცერტი ყველა ადამიანისთვის მისაღები მუსიკა. ანუ არჩევანის საშუალება დავტოვოთ მსმენელს, რომ მოახერხონ მოვიდნენ იმ კონცერტზე, რაც მათ აინტერესებს. აქედან გამომდინარე იყო ცოტა სხვა ასპექტით გადავწყვიტეთ ამ ფესტივალის ჩატარება და შეუძლიათ ვისაც სურვილი აქვს, შეუძლიათ ჩვენს Facebook page-ი გვაქვს, სადაც ხელოვნება განათლებისთვის, სადაც ყველა ინფორმაცია წერია, ასე რომ შეამოწმეთ და გადაწყვიტეთ სად გინდათ მოგვისმინოთ და შემოგვიერთდეთ. ყველა კონცერტი არის თავისუფალი დასწრებით და იქნება ასევე საქველმოქმედო უკვე რაიონებში მყოფ სტუდენტები ბავშვებისთვის, რომელსაც არ აქვს შესაძლებლობა, რომ უბრალოდ იქნება რეგიონებში კონცერტები? კონცერტებში არ აქვს რეგიონები, ანუ ეს არის საქველმოქმედო მუსიკალურ სკოლებისთვის, რომელსაც არ აქვს თქვა შესაძლებლობა იყიდონ სიმები ან ტიუნერი ან ინსტრუმენტის პატარა ნაწილები, რომელიც ასევე ძალიან ძვირია, მაგრამ ისეთი ძვირი არა როგორც ინსტრუმენტი. ჩვენ ამ ღონისძიებაზე საქველმოქმედო მიმართულებით კიდევ მოგვიწევს საუბარი ქალების ნარატივში, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ხაზია, რომელსაც თქვენ აქცევთ ყურადღებას, ძალიან კეთილ საქმეს აკეთებთ, ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგამთ, რისთვისაც პირდაპირ ეთერში გიხდით მადლობა. საერთაშორისო კონცერტებზეც გვექნება საუბარი კვლავ ქალების ნარატივში, მე ამის პირობას დავიტოვებ. მარიამ მაჩაიძე, მე ვიოლინე, ჯულიარდის სკოლიდან, ქეთევან ტიღაშვილი, ჰობოისტი, რომელთანაც არაერთხელ გვისაუბრია და კვლავ გავაგრძელეთ ნარატივი უკვე ქალების ნარატივში და გაგრძელდება აუცილებლად. მომავალ დროს ნინო ჭელიძე, განათლების საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელი, რომელიც უამრავ საინტერესო პროექტს და პროდუქტს გვაწვდის, ნამდვილად ასეა, თამამად შემიძლია ვთქვა და კიდევ დიდ წარმატებებს უსურვებ მათ ყველას ერთად. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. მე ვფიქრობ, რომ იმედიანად და ძალიან კარგად და პოზიტიურად დავიწყეთ სამუშაო კვირა და სწორედ ასე გაგრძელდება მთელი კვირის განმავლობაში. ორშაბათია დღეს, ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხების განსახილველად. დროებით.